მინდა გაჩვენოთ, აი აგერ არის რუსთაველი. ეს არის პირველი სკოლა, პირველი კლასიკური გიმნაზია. რუსთაველის გამძირი აქ შენობას ანგრევენ. აი ნახეთ, ესეთი რაღაცა. ეს არის დანადგარი, რომელიც უკაკუნებს ამ კედელს. და ეს კედელი ვარდება ქვემოთ, მაგრამ აქ პრობლემა ნახეთ რაშია. ეს კედელი შეიძლება აქედან დარტყმით ეს კედელი ჩამოიშალოს და გადავარდეს იქეთ მხარეს. აი აქ კიდე ხედავთ, ხალხი დადის აი ამ კედლის ქვეშ, გადის ხალხი და ესენი აქედან უკაკუნებენ ეს. რა წერია GLD.com.g GLD.com.g. აი ესეთი რაღაც საშინელებას აკეთებენ. გაჩვენოთ ეხლა. აი ესე იმას შვებენ, შეხედეთ. ამას შე კაი ადამიანო რო ანგრევ და ეს ჯვარი წერია და კედელი იქით წავიდეს და აი შეხედეთ. ხო არის ახლა ეს, აი კედელი არის. დარტყმით ხო შეიძლება წამოვიდეს და აი ჩამოიშალოს აქეთ. ჯვარი წერია. აი არ ვიცი რა ეს რა კომპანია აკეთებს ან ეს შეხედეთ. აი ამ კედელს ანგრევენ ესენი. და აი აქ ქვეშ ხალხი დადის რა. ნუ არ ვიცი რა რა უნდა თქვა რა, მერია რას უყურებს.